გვეხარდა ოკუპანტის მხარე. ეს ადამიანი დებატის მხარე კი არა. ბატონო მალხას, თუ შეიძლება. არ არის საჭირო რომ აუცილებლად ყველა სიტყვაზე. ხალბატონს რამ ხელა შეურაცხყოფა? მე ვამბობ მთელს პარტიაზე. ხალბატონი პოლიტიკოსია, რომელმაც ესენგეს მოაწერა ხელი და ეხლა კიდე რაღაცა ლაპარაკობს, რომელიც არაფერს არ ეხება საერთოდ. რა არის, რა არის? იარლიხანის მიწევე. არაფერი, მე ვკითხე ძალიან კონკრეტული კითხვა და მან მითხრა ავანტიურა არისო, რატომ მოაწერა ხელი ესენგეს? აი არ გინდათ მართლა რა. იმიტომ რომ მასე მწამდა მე მაშინ. და მართალი ვიყავი, ნეტავი უფრო ადრე შევსულიყავი დესენგეში და ეგე ვაფხაზეთი. არ ხო, ახლა გინდათ ევრაზიულ კავშირში შესვლა, კი ბატონო. გასაგებია. გასაგებია, გიპასუხოთ ხალბატონმა. ეს არის ჩემი პირადი აზრი და ჩემი პირადი პოზიცია. მადლობა. მაშინ და